ეს არის დანდურის უგემრიელესი რეცეპტი ნივრიან მაწვნით. მოდით სიმართლეს გეტყვით, მე ხორცი მიყვარს ძალიან, მაგრამ აი ბალახებში დანდური არის ჩემთვის ნომერ 1. პირველ რიგში არის გემრიელი, მეორე რიგში არის ძალიან სასარგებლო პროდუქტი. უბრალოდ დანდურს უნდა სწორი მომზადება, რომ არ ქონდეს ლორწო. კარგად გავრეცხოთ, დავდგათ მოსახარშად, წყალი რომ ადუღდება, თუ არა რამდენიმე წუთში უნდა გავთუშოთ, თორემ გამოუშვებს ლორწოს. ან გადავასხათ ცივი წყალი მოხარშვის მერე, რომ გავაჩეროთ დუღილის პროცესი. მოვთუშოთ წვრილად დაჭრილი თეთრი ხახვი, დავუმატოთ ქინძის სუნელი, უცხო სუნელი ცოტა, შავი პილპილი და მარილი. კარგად რომ მოითუშება, ხახვს რომ ექნება ოქროსფერი კანი, დავუმატოთ მოხარშული დანდური. ცოტა ხნის მერე დავუმატოთ წვრილად დაჭრილი ქინძი, კამა ან ცერეცო და ოხრახოში. ეხლა მაწონს დავუმატოთ მარილი ნიორი, კარგად მოურიოთ, სოუსი მზად არის. აი ესე იოლად მოვამზადე დანდური. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო მეტი საინტერესო ვიდეოებისთვის. გეტყვით რომ გამოდის უგემრიელესი. აუცილებლად მოამზადეთ, დარწმუნებული ვარ თქვენს მოგეწონებათ და არ ინანებთ.